ძალიან კარგი სერი დინამო უკვე ერთპიროვნული ლიდერი იყო, მაგრამ ჯერ მატჩი არ ჩაუტარები. ამ ტურში სახიფათო იერიში და ძალიან კარგი მომენტი ვერ გამოიყენეს ახლა დინამოს ფეხბურთელებმა. ახლოს იყო კუხიანიძე გოლის გატანასთან, მაგრამ სამწუხაროდ მან კიდევ ერთხელ მეორე რუსთავში ბევრი ფეხბურთელი წავიდა, ბევრი მოვიდა. აქ სახიფათო იერიში შეიძლება გატანა, მაგრამ ვერც ამჯერად მახვილი იყო კუთხე, კარგად ვერ მიწვდა ბურჩენკი. დან დინამოს ფეხბურთელები ნინოარი ბურთან ტრადიციულად მაღალი ჩაწოდება თავით კლავ მოიგეს ორთაბრძოლა დინამოს ფეხბურთელებმა. ისევ კუხიანიძე იყოს ნახეთ რამდენიმე შეხვედრაში, მაგრამ არა ისე რომ ესეთი დასკვნა გავაკეთოთ. შენგელიას ლიერი და ბწყინვალე დარტყმა და მორიგი გოლი ლევან შენგელიასი 18 წუთზე ანგარიში გაიხსნა. ყოჩახ ლევან შენგელიას ყველაფერი კარგად გააკეთა და ალბათ არავის არ ეწინება. ეს ფეხბურთელი მართლაც გამოკვეთილი ლიდერია ამ ფორმაციის დინამოსი. 12 გოლი მისი მიმდინარე სეზონში. განმეორებით ჩვენ ნახავთ რა თქმა უნდა ამ ეპიზოდს. აი აქ კუხიანიძემ ბოლომდე იბრძოლა, ბურთი მიიღო შენგელიამ, გაისწორა მარცხენა ფეხზე, აცალეს, რაც ძალიან სერიოზული შეცდომა იყო ამ ხრივ რუსთაველი ფეხბურთელებისა და როდესაც შენგელიას ამდეს აცლიან ამ შანსს ყოველთვის იყენებს. აი ხედავ კიდევ ერთხელ ძალიან კარგად დაარტყა და კულოა ვერ მისვა ლევან შენგელია. 12 გოლი გაუტანავდა ლევან კუტალიას ბომბარდირთა. ამჯერადაც ველები თამაშობენ, ეს ბუგულოვი იყო კლავ მარცხენაფთა და ამჯერადაც ნახოთ ახლა როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი. ძალიან კარგი პასი შენგელია, გავიდა გო არა თამაშგარე, თამაშგარია, თამაშგარია. შენგელიას დარტყმული პირდაპირ არ გავიდა და იქ მოხვდა ბურთი ერთ-ერთ ფეხბურთელს. ძალიან საინტერესოა ახლა ეს ეპიზოდი, უნდა ვნახოთ, რა თქმა უნდა უჯერებს აჯებს, არ არის პრობლემა, მაგრამ საინტერესოა ნახვა რომ დავწმუნდეთ. აი ხავ ნახოთ კიდევ ერთხელ ჩაწოდება იქნება და ძალიან ჭკვიანური გადაცემა კიმაძის. აქ არანაირი თამაშგარე არ არის და არც აქ არ არის არანაირი თამაშგარე მდგომარეობა. მეკარეთ აი კიდე უნდა ნახოთ უბრალოდ სად არის დარტყმის მომენტში. კიდევ ერთხელ თუ შეიძლება დარტყმის მომენტში მცველი უკან არის. აი თუ გაჩერდება დარტყმის მომენტი აქ ძალიან კარგად გამოჩდება. არ არის. ამ მომენტში თამაშგარე ეხა ეხა დავარტყმევინო შენგელიას და გამოჩდება. თუ მეკარეს უშლის ამ შემთხვევაში კუტალია. არ არის, აქ არანაირი თამაშგარე მდგომარეობა არ არის. აქ უკვე კომენტარი ზედმეტი, ეს იყო ბწყინვალე შესრულება. ნინოა რომელსაც კაპიტნის სამკლაური აქვს ახალგაზრდა ფეხბურთელს მორგებული, არ ვიცი, იყო ეპიზოდი, როდესაც ადამიან შეიძლება ხმა ჩაუვარდეს. ისეთი შესრულება იყო და ნინოამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ალბათ დღესდღეობის საქართველოში სტანდარტული სიტუაციების უბადლო შემსრულებელია. აქ კომენტარი ზედმეტი, ეს ნებისმიერ ტოპ ჩემპიონატში ეს იქნებოდა აღიარებული ულამაზეს გოლად და ასეც არის. ბრავო, მეტი თქმა აქ უბრალოდ სიტყვები ზედმეტია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იდეალური შესრულება და ნინოასთვის ეს არ არის პირველი ფულის ჩათვლით. აქ საფათო ეპიზოდი და ანგარიში ხდება 2-1. აი ესე მოულოდნელად რუსთაველებმა შეძლეს და მოახერხეს გოლის გატანა. განმეორებით ნახავთ მე დინამოს სერიებით გავერთე უკაცრავად და ნახოთ ახლა განმეორებით რუსთაველთა გოლი. სილაგაძის ჩაწოდება და ქავთარაძის შვენიერი თაური, არანაკლებ ეფექტური გოლი გამოუვიდა ახლა რუსთავს. აი ხედავთ სილაგაძის კარგი პასი და ექს დინამოელმა გაუტანა დინამოს ბექა ქავთარაძე, როგორც გახსოვთ. არეტურში ერთის გარდა აქ საფათო ჩაწოდება დინამოელებს შანსი. ნინოა კარგ პოზიციაშია და არტყა კულუამ გადაარჩინა რუსთავი. კარგი ეპიზოდი ჰქონდა, გაძლიერება გადაწყვიტა. აი ეს კარგი იყო ახლა ქავთარაძის მოძრაობა, აქ ძალიან კარგად გასცა მცველს, მიუახლოვდა საჯარიმოს, თვითონ დაასრულებს და არტყა კიდევაც, მაგრამ ვერ გაიტანა.
ემზადება მოედანზე გამოსასვლა. თევზაძე საბურთალო ის იყო, თევზაძე შემდეგ საზღვარგარეთ თამაშობდა, დაბრუნდა და ამჯერად უკვე რუსთავის ფეხბურთელია მარცხენა ფრთიდან. კარგი შეტევა, დაფე უნდა გაეტანა. დამატე, ესე არ შეიძლება. ესეთი ეპიზოდების განიავება ნაგურ შეხვედრას როგორც მოგეხსენებათ სამხრეთ კორეის, იგივე კორეის რესპუბლიკის ნაკრებთან თამაშგარე არ არის? არ არის აქ თამაშგარე მდგომარეობა და კავთარაძე. ისევ კარგი იყო კულუ ამ ეპიზოდში. თითქოს ყველა კავთარაძე გაითამაშა ბურთი, მონხილი შეცდა და 2-2. 84 წუთზე ანგარიში გათანაბრდა. კავთარაძის დუბლი ყოფილ გუნდთან. ყოფილი გუნდის წინა აღდეგ. აესია, მე ვთქვი რომ შეიძლება გამოუყენებელი მომენტები შემდეგ ინანონ ფეხბურთელებმა და ასეც არის. რუსთავი ბოლომდე იბრძოდა და ეს ძალიან კარგია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ ეპიზოდში, ხა რაც კიდევ ერთხელ ნახოთ, კავთარაძე იმნაძე მონხილი ვერ შეცვდა ბურს და კავთარაძე მახლო მანძილიდან ძლიერად და ზუსტად დაარტყა აქ პერალეს, ვერაფრით ვერ დავადანაშაულებთ. 2-2 ბოლო წუთები კიდევ უფრო საინტერესო გველის ჩვენ წინ. აი ხედავთ ახლა აქ. არ დაუგვიანა იმნაძემ გადაცემა და აქ უკვე მონხილიც პასი